გამარჯობა, პატრიოტული მაყურებლებო. მოგესალმებით. ბედნიერია რომ კვლავ შევხვდით ერთმანეთს. ამჟამად ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქალბატონი მარინე ჯალიაშვილი. მიუხედავად თავის ახალგაზრდობის, მარინე ჯალიაშვილი უკვე ბევრ ადგილზე მუშაობდა. ერთმან გამოიჩინა თავი როგორც აქტიურმა ადამიანმა. ბოლო 10 წელი კი ხელმძღვანელობს საქართველოს მწერალთა კავშირის შიდა ქართლის რეგიონალურ განყოფილებაში არსებულ გამომცემლობას, რომელსაც ქვია ქართლი. თქვენ ამ 100 წიგნამდე გამოიცა. დიახ. ბუნებრივია თქვენ ამ ხელნაწერებს როდესაც ავტორებს მოაქვს თქვენთან, კითხულობთ, ათვარელებთ, ეცნობით. აუცილებლად. მე მინდა რაკი ჩვენი რუბრიკა ზუსტად პოეზიას ეძღვნება. ყურადღება გავამახვილოთ იმ წიგნებზე და იმ ლექსებზე, რომელიც თქვენს მიერ არის გამოცემული და განსაკუთრებით კი იქნება ამ წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, ნორმალურია რომ მოგეწონებოდოთ ბევრი ლექსი, ბევრი ავტორის ლექსი და იქნება ამაზე გადავიტანოთ ყურადღება და რამდენიმე კარგი ლექსი, რომელიც მეცნიერებაში ჩაქცევთ და მოგეწონათ, წავიკითხოთ, მაყურებლებს წავიკითხოთ ლექსი. სიამოვნებით წავიკითხავ. ეხლა მე წარმოგიდგენთ ჩემს ერთ ავტორს, ვაჟა ქაცანაშვილი, რომლის ლექსები მე განსაკუთრებით მიყვარს და არ შემიძლია არ წავიკითხო. კვლავ შენ სიყვარულს დაველოდები. ოცნების აფრას მწუხრი ეცემა, ცა ვეღარ გხიბლავს სიანკარეთი. გადაიქროლეს ყრმობის მერცხლებმა, შემოდგომების მღვრიე კარეტით. სისინებს ქარი ფოთლების ენით, მზეს შემოემსხრა ოქროს ზოდები, სასო მიხდილი, გაბზარულ რწმენით კვლავ შენ სიყვარულს დაველოდები. თორემ საცა, ყინვის აფთარი, ქარაშოტებით შეჰკრავს კამარებს, უკანასკნელი მოვა ზამთარი და თბილი მედებს დაასამარებს. მე ახლა წარმოგიდგენთ ჯემალინჯიას წიგნს 100 ლექსი სიყვარულზე. ეს საიუბილეო წიგნია, 10 წლის წინ დაბეჭდილი. ერთისთვის, რადგან არ გავარ კაცს გამოუთქმელს და პირდაპირ თქმას ვეტრფი საოცრად, უკვე დრო არის თავს გამოუტყდე, ერთისთვის წერდნენ ვეფხისტყაოსანს. 3000 წელია დევნის დევებს ერთისთვის სულკალმახისძე. ერთისთვის კოჭლმა მთელი მსოფლიო ლამის ააგო წუნკალ მახვილზე. მხოლოდ ერთისთვის წიგნი იცემა, ადამიანურ სვეთი მცხოვრები, მწამს ერთს მიუძღვნა არსაკიძემაც მარჯვენაცა და სვეტი ცხოველიც. დიდი ხანია შევმოსეთ დაფნით, სამშობლოს ფასის ნამდვილი მცოდნე, მანაც ერთისთვის წაისვა თაფლი და ტყვედ ჩაბარდა მონღოლებს ცოტნე. თუკი არაფერს არ ქმნიდა ნანობ, ვერაერთები ძალუმჩი აღდნათ, შექსპირს ერთისთვის თარგმნიდა ვანო და იმ ერთისთვის გაუჩინარდა. აგერ დამცველი მავთული მოხსნეს, ჯამბაზი მისდევს შიშველს ადენებს და იმ ერთისთვის გადარგვის თოკზე კულისებიდან თვალს რომ ადევნებს. უცოლო ყრუცკი ერთის ქმარია, იმ ერთს მიართვეს მთვარის სონატას, ერთს უმღეროდა ხოზე მარია და ჰერედია თავის სონეტებს დონ ხოზემ, ერთს ვერ შეუნდო მარცხი და ერთს გაექცა განჯაში ნიკო, ერთს მიჰყვებოდა საფლავში მარქსი, მაგრამ საფლავიც ერთისთვის იყო. სცენაზე უცება ტყდა ვულკანი, მაცნე ვნებათა მარადისობის. ეს ხომ ერთისთვის ცეკვავს დუნკანი, ფეხებს შიშველი, თხელი ბისონით. ნულს რომ უწოდებს თავს ფუტურისტი, ბაღდათის მზით რომ არის ნაკოცნი, უეჭველია. ერთის გულისთვის დააწვა სასხლეც მაიაკოვსკი. მესამე ზარი იწყებს სულთან ომს, მზერა გიხდება რაღაც სპეტაკი და იმ ერთს ეძებ, ვისაც გსურდა რომ მოსწონებოდა შენი სპექტაკლი, მეც ვთამაშობდი ფეხბურთს თუ ჭადრაკს, თუ სიყვარულზე სტრიქონებს ვწერდი, მინდოდა რომ იმ ერთს მოეცა ჩათვლა, გახარებული მყოლოდა ერთი, როგორც აკვანს და ყუბოს ბედის თლის ადამიანთა გამყოფ გისოსებს.
როცა მოვკვდები, ალბათ ერთისთვის, დანარჩენისთვის ლექსში ვიცოცხლებ. ალბათ მარიამ, ამდენი ასეთი ლექსი მოყარული განდები 10 წელიწადი ამსახურებით პოეზიას, ასეთი ვიცი და თქვენ თვითონ თუ საკუთრივ თუ ცდილობთ ლექსის დაწერას ან თუ გააკეთა, თუ გააქვთ ლექსი წაგვიდეთ. ზოგჯერ უფალსაც არ სურს ღმერთობა, ზოგჯერ მეფესაც სკიპტრა არ უნდა, ზოგჯერ მგონია ცას გაკიდებულს ფეხთ დედამიწა გადამიბრუნდა, ქარი სივრცეში ბორიალობდა, ლამაზი იყო მაინც სერობა, გადამწვანებულ ტრიალ მინდორზე ცისფერი